Ak boli ľudia, ja šiňaká sa kvôli sa mesto zbavať, tam bylo by spíle by rolim sa cáv. Ešte kongres boli dávali, bať je dávali, bať govari o všem nekši. A ma dám jane ma, ak gilo prvý posa pre obis gandu dám moju von, radšej idz leba, mete i rád obis mocpova, i by sa mi zrok, esa dám jane by, arče robis je veľmi ľudne, da veľ gamo patro sa kutali, arče majte sa kutali neba. ბატონი ბეჟაშვილი, ბატონი მინაშვილი, ბატონი ხაბეიშვილი ჩამწკრიბნენ რიგში და გვითხრობენ იმ შესახებ, თუ რამ ძიმე ვითარება თურმე ზუგდიდში. რეალობა არის აბსოლუტურად სხვა. ქართული ოცნება აწარმოებს ძალიან შვიდ მიზანმიმართულ კამპანიას, რომელიც ორიენტირებულია იმაზე, თუ რა სარგებელს მოუტან ჩვენ ზუგდიდელებს გეგა შენგელიას არჩევის შემთხვევაში. ხოლო რაც შეეხება უსაფუძვლო ბარალდებებს, რომლის საფუძველიც და რომლის ერთადერთი დასტური არის ამ ადამიანების ზემოჩამოთვლილი ადამიანის სიტყვები, ეს არის სიცრუე. ამ ადამიანებს ეს ადამიანები არაერთხელ შეუმჩნევიათ იმაში, რომ ავრცელებენ არასწორ და არაზუსტ ინფორმაციას, ქნიან თითქოს და დაძაბულობის ფონს, ხოლო რაც შეეხება თუ რაიმე ფაქტი არსებობს ნებისმიერ ადამიანთან მიმართებაში, მე გავმეორდები და ვიტყვი კიდევ ერთხელ, რომ ყველა ფაქტთან დაკავშირებით მიმართონ სამართალდამცველებს და დამერწმუნეთ, ჩვენ ზუგდიდელებს არ ვაკადრებთ იმას, რასაც ეს ადამიანები საუბრობენ. ჩვენ გვაქვს სურვილი, რომ ძალიან შვიდი ნორმალური კამპანიის ფონზე მივიდეთ არჩევნების დღემდე და დავასრულოთ ეს არჩევნები გამარჯვებით.